ვიყავდი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ვერ შეგახსენებთ რომელ ჯადოსნურ სამყაროში ვართ, ბოლო პერიოდის გადაცემები ეს არის ჩვენი ეთნო ინსტრუმენტების საოცარი და ყავს სტუმარი, რომელმაც საქართველოს საჩუქარი გაუკეთა, რასაც თქვენ ჩვენს გადაცემაში ხილავთ, ნუკრი კელაპტრიშვილი, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. გაიხარეთ. ძალიან მიხარია რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და ვილაპარაკებთ რა თქმა უნდა აი ამ ჩვენს საოცარ ინსტრუმენტებზე, რომელსაც საქართველოში იხმარებოდა. სხვადასხვა საფუძველი აქვს, ჩვენგან არის ინსტრუმენტები გასული სხვა ქვეყნებში, სხვა ქვეყნებიდან არის შემოსული, მაგრამ საქართველოში თავის სახე მიიღო ყველა ინსტრუმენტმა ჩვენი უნიკალური ხალხური მუსიკიდან გამომდინარე. და აი ხوار დავიწყოთ იმ საოცარი კადრებით, რაც თქვენ გაგაჩნიათ და თქვენ ორი სიტყვა რო თქვათ და მე ვაჩვენოთ. დიახ, დავიწყოთ იმ კადრებით. მიზანი ახლა ჩემი რომ ჩემი ძირითადი ინტერესი არის, რომ ჩემ მომავალ თაობას ერს დაუტოვო ერთი კაცისგან შექმნილი მსოფლიო ხალხთა საკრავების მუზეუმი. რაც ახლა მთელი ჩემი სახლი არის ამით დაკავებული. როგორც ქართული, ისე არაქართული საკრავები და ძირითადად ხეზე მუშაობ მე. და აი მე ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, მოდი დავიწყოთ კადრებით და თან წაგვიძღვეთ რომ გითხრათ დაახლოებით ეს ცალ-ცალკე რა თქმა უნდა ამას ვერ ჩამოთვლი ესეთი რაოდენობაა. დიახ. აი ვამზადებ ეხლა აქ თქვენ ხედავთ კადრში სალამური, რომლის ზომა არის 2 მეტრა და 20 სანტიმეტრი. აი ეს სალამური მართლა არ გამო გოლიათია, ხო? ეს და რომ მოხავთ ხოლმე. ჩვენი დევები ხო არ უკრავდნენ მაგ სალამურს? მოსწავლეები რომ მოყავთ, ამაზე ეთქობა დევები უკრავდნენ, მაგრამ მთელი ზომებით ამაკ გათვლილი, გაკეთებული და რომ ჰაერს რო დაუბერო, მოდის ბგერა. დიახ, მოდის ბგერა, ჩვეულებრივად. ალბათ დაბალი ბგერებია, ხო შედარებით? დიახ, სულ ძალიან დაბალი ბგერებია. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ისტორია არის ეს სალამური ქართული ხალხის საამაყო საკრავია. და მინდა რომ აი ამ სტილში სალამურს ძეგლი დაუდგათ. საოცრებია. საჭირო და აუცილებელი არის. განძია ეს ჩვენი საგანძურია. და ამასთან ერთად დაახლოებით რამდენი ინსტრუმენტი გაქვთ? ეხლა მაქვს 53 სახის საკრავი და კიდე ეხლა მე გონებაში რაც მიზის სულ 120 საკრავი. ეს ჩასაბერებია, ხო? დიახ, ესენი ჩასაბერია, ლარჭემიან სოინარი, ეს დაირა მე რაზეც ვერ დავუკარი, ხო? დიახ, არა. დაირა, რომლის ჟღერა ზამთარ ზაფხულს სულ აი დოლის დონეზე გადის. აი ეს რა არის პატარა? ეს არის პატარა, ძალიან ლამაზად ჟღერს. ერთხელ დამიზიან და რამხელა ეს თითებში შეგიძლია დაიჭირო. ჭიბონის ყაცი დამიზიან და გადაუჭერი, გადავაკარიზეთ ციკნის ტყავი და პატარა ჯოხებით სასიამოვნო გერა მოდის. რამხელა აი დაახლოებით? არის აი ჭიქის ხელა, ასეთი. რასაც რო გნახავ მე უნდა გაჩქო. და კიდე მანქანაში. სილამაზია. ეს არის ჩინური ვიოლინო, რომელიც 2 სიმიანია და ვიოლინოს ხემით იკვრება ჩვეულებრივად. არის აქ სალამურები, დუდუკები, ზურნები და მთელი არსენალია საკრავების. საოცრებაა რა, მართლა ეხა საბეჭდილების ქვეშ. ჩემი მიზანია აი ეს მუზეუმი და რა ვიცი, რომ უცხოელები მოდიან ძილა და ძალიან გაკვირვებულები არიან ეს უცხოელები, რომ მეკითხებია რა ხნისა ვარ, შენო ცხოვრების მეორე წრეზე ხო არ მოდიხარ, როგორ მოასწარია. რა საკიდან დაიწყეთ ამ შეგროვება? ამის დამზადება დავიწყე, რომ გავხდი 46 წლის. მაშინ დავიწყე. იქამდე რა პროფესია? ხალხურ საკრავთა პედაგოგი ვიყავი. ესე იგი სულ ეს სფერო იყო, მაგრამ ეს ამის კეთება არის გენეტიკური ჩემი წინაპრები, პაპა ამზადებდა ჩემი პაპა ფანდურს. მე ისეთი ადამიანის გვერდში გავიზარდე ომარ კელაპტრიშვილი, ცნობილი მუსიკოსი, რომ
ეს სიყვარული უფრო აი ძვალში და ბილში გაჯდა რა. არა, ნუ თქვენ ხა ისეთ საქმე გაქვთ ქვეყნისთვის გაკეთებული ეს ახლა დილას ვიღვიძებ 5:30-ზე ვიწყებ მუშაობას, მე შუა დღეს უნდა დავისვენო და საღამოსევ გავაგრძელო. აი მაგალითად აი ამ ინსტრუმენტით დავიწყოთ. აი ეს სვანური ჩანგი მაგალითად. სვანური ჩანგი. ესენი ახლა დავამზადეს სხვადასხვა ზომებზე ისა, იმიტომ რომ საჭიროა რომ უნდა განვითარდეს. აი ახლა ერთეულებს თუ აქ ჯგუფში და თუ არის სადმე ფაკულტეტი აი ამ ინსტრუმენტების შესწავლის. არა, მე თვითონ ვთხოვ, ვისაც აქვს სურვილი მოვიდეს და ყველაფერს უხსნი ვარ. კონსერვატორიასო დაველაპარაკოთ, რომ თქვენ მიგიწვიონ იქ პროფესორად და ეგეთი ფაკულტეტი რო იყოს. იქ რომ იმიწვიონ, ამას ვინ გააკეთებს? ყველაზე კარგია ჩემთან რო იარონ საამქროში. კი, მაგრამ ოფიციალურად რო იყოს კურსები, ოღონდ იარონ თქვენთან. ადრე მოდიოდნენ კონსერვატორიიდან, აინტერესებდათ ფაკულტეტებიდან 1-5-6 წლის. იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესია რომ არ დაიკარგოს ამ ინსტრუმენტებზე დაკვრის. კი, იგივე ახლა ტყავის გამოყვანა დაირა როგორ უნდა დაიმოდი მოუყვეთ ჩვენ მაყურებელს აი მაგალითად როგორ მზადდება აი საიდან დავიწყოთ რომელიც ახლა თითო საკრავს 70-80-მდე პროცედურა არის და ახლა ეს რო სილამაზე ჩავს ეს არის ხან კუნძი ხან ქუჩაში მივდივარ წვიმაში დამინახია კუნძი გადაგდებული და მე თქვია რომ მე შენ სიცოცხლე უნდა გაჩუქო და ჩამიდია მანქანაში და გამომითელია კარგი რაღაცა და აი ეს რახიდან არის ეს არის წიფელა 60 წლის ხიარი აქ არის სოჭი ნაძვი ზეით წაბლი ყველაზე კარგი მჟღერია მაგრამ ადრე ძველად თავარია ფორმა მიეცათ ამზადებდნენ ჩანგებს წიფელა იყო წიფელა ხმას კლავს გუდავს და წაბლი უფრო კაია რა თქმა უნდა კასტანეტები იქიდან მოდის როგორი ხმებია ესპანელები რომ კასტანეტებს უკრავენ და წაბლი ძალიან ყვირალა ხია იქნებ მოვასმენინოთ ჟღერადობა არა ჟღერადობა ეხლა ეს ასაწყობია მაგრამ ეს არის ქრომატიულად არის ეხლა აქ 19 ბგერაა გამიმზადები 2 ოქტავ ნახევარტონებით მოდის და იგივე არფა რა ეს ო აბსოლუტურად ყველა რომელიც სვანეთში დამკვიდრდა და როგორც ჭუნირი ხემიანი საკრავი და მე განვითარდა საკრავები და არ ვიცით ეს წარმომავლობა რომელი საუკუნიდან მოდის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდობამ ეს ყველაფერი შეიცნოს და მე ძალიან მინდა მაგრამ უფრო ხანში აი მოგმართავთ ახალგაზრდებო მართლა საოცარი საშუალება გაქვთ რომ მიხვიდეთ და გაეცნოთ ამ ჩვენ საოცარ ინსტრუმენტებს და საქართველოს მომავალშიც გადაიტანოთ ამ ინსტრუმენტებზე დაკვრის როგორც ახლა სოინარი მე ავიღე ხელს და ვერ გავაჟღერე ლარჭემი იყო განვითარებული გურიაში ძირითადად და რატო არ უნდა დამკვიდრდეს ახლა ეგ ეს უბრალოდ არის გამოდებული ესეთი ხმებია და შეიძლება ყველა ხმა დაალაგდება ჩვეულებრივად სუფთა ზუსტი სტროი გაკეთდება წყობა და იგივე როგორც ჩანგზე არის 22 ხმა 24 თუ 19 იმდენივე კლიანი ოქტავა და ერთ-ერთი ხავერდოვანი ბგერა მოდის და ესეც დამკვიდრდეს რომ გაკეთდეს და ეხლა აქ უნდა ხელშეწყობა იმ კუთხით რომ ყველაფერი ფინანსებთან არის მე ვფიქრობ რომ სახელმწიფომაც უნდა გამოყოს საამქრო ეხლა ჩემი მეგობრებთან ვარ შესული თქვენ ამას აკეთებთ ხელით ყველაფერს სულ ყველაფერი ხელით ზადება სულ ხელით ითლება აქ რაღაცა დაზგამ დაამზადოს არ ივარგებს სულ ხელით ვამუშავებ თითოეულ იმას და ეს აუცილებლად უნდა გადაეცეს შემდეგ თაობას აუცილებლად აი მე ველოდები აი ეს გადაცემა ძალიან კარგი და საინტერესოა იმიტომ რომ ველოდები რომ მოვიდნენ დამიკავშირდნენ მეხვეწები მე თხოვთ რომ მიაქცევთ ყურადღება როგორი დიდი საშუალება გაქვთ რომ გაეცნოთ ქართულ ინსტრუმენტებს და გააგრძელოთ ეს ტრადიცია თხოვთ ყველა ახალგაზრდებს რა ეს არის ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი რა ეს რა ინსტრუმენტია ეს ბალალაიკა არის რომელიც ძირითადად ახლა ჩეჩნები, თუშები, ფშაველები მოდიან ხოლმე და
მასიური დამზადება მე დავიწყე. ძირითადად ეს ნაწილი არის აწყობი. ეგეც ხიდან არის? ესეც ფიჩვისგან ვარ. ფიჩვის და ეს ინსტრუმენტია. ეს არის ჩინური ვიოლინო, რომელიც ორი სიმისგან შედგება. ვიოლინოს ხემი გაყრილია ორ სიმს შორის და ორი ბგერე ერთად დაჟღერს და აი ამ ეს ორი სიმია. იხსნება ვიოლინოს ხემი, გატარდება აქ და მე რო ატარებ ორივე ჟღერს. და ჰაერში დადის თითები და ნახევარიტონო ჩვეულებრივი ჟღერა მოდის. და მე ეგრე ვამზადებ. ეს ინსტრუმენტია. ეს არის ჭიანური არის ეს. ჭიანური. ეს ხემით იკვრება? ესეც ხემით იკვრება ჩვეულებრივად. და რა წყობაა? ფანდურის წყობა აქვს. ფანდურის წყობა. დიახ, ხალხური ფანდურის წყობა აქვს. ერთეულები თუ უკრავენ ამ საკრავსაც. და დღეს ახლა ბევრი ანსამბლები დაინტერესდნენ და იმედია დამკვიდრდება ეს საკრავიც. არა, თქვენ ძალიან ახლა აქ ყველაფერი ვერ წამოვიღე. რა თქმა უნდა, ეს არის დავიღებ თუ შეიძლება აფხაზური აფხარცა, რომელიც ფორმით ნავსაგავს, მუცელზე არის ზღვის ტალღები, აქ გემის ღუზა იყო ფორმა, მაგრამ ახლა მე ესეთი ფორმა მივეცი. და ეს შეგიძლიათ გააჟღეროთ ხემი რომ მოგაწოდოთ. ვიოლინოს წყობა აქ ამას. აი თქვენ თვითონ გაუსვით ჩაულებრივად. სად გავს აქა? კი. და გაბზარული ხმა მოდი. მათხოვეთ ეს სოლ რე ლა მი ჩაულებრივად. ვიოლინოს წყობა არის და აფხაზებს დაუმზადე ეს სოხუმში კულტურის აი ეს გიჭირავს თუ როგორ გიჭირავს? აი ფეხებში აქვს ჩადგმული წი. აი ეს დიახ, ასე. და აი მაგ და თითი შეგიძლია შეცვალო ნოტი. კი, ჩაულებრივად, როგორც აი ჩელოს უკრავენ და რამე. გაიჟღერადობა აქვს ხოცაშვილი. და პიციკატოებიც იკვრება ალბათ, ხო? ყველაფერი. კარგი ინსტრუმენტია. დიდი შესაძლებლობა აქვს ძალიან. ეხლა აფხაზური საკრავია და ანსამბლებში ჟღერდეს საქართველოში აფხაზურს თუ ცეკვავთ, რატო საკრავი არ უნდა ჟღერდეს? ნამდვილი ორგანული ინსტრუმენტი. ეხლა ამ ანსამბლებსაც უჭირთ და თვითონ რო შეიძინონ ისა არავინ არ ეხმარება პიროვნებები ახლა ანსამბლის ხელმძღვანელები სულ თვითონ თავიანთი ძალებით თუ დაუშვათ დათო ქავთარაძე, თამაზი მამალაძე და სხვანი თავიანთი ძალებით აკეთებენ სულ ყველაფერს. მათ დახმარება უნდათ საკრავებზე. ხო, თქვენ როგორი ბაზა გაქვთ დაინტერესებული ადამიანებისთვის საოცრებაა, ხო? კი. მე ახლა როგორ გავაკეთებ ყველაფერს და ყველას როგორ უნდა მოვიდნენ და ისწავლონ. ხო, ამაშია საქმე, აი ეხლა ძირითადად ფანდურზე არიან გადასულები. ამ დროს საოცარი საკრავები გვაქვს. ჟღერა როგორია. ხო და ესეთი მრავალფეროვნება და რითმები აი საქორწილო განწყობასაც და არ არის სწორი რა. შეიძლება ლამაზი მელოდიები შექმნა, მთელი ორკესტრი. სილამაზე. აი კარგი იდეა, რომ შეიქმნას ამ ინსტრუმენტების ორკესტრი გვაქვს. იგივე აფხაზური აფხიარცა, იგივე სოინარი, მთელი 2 ოქტავას აჟღერეს, იგივე ჩანგები. აი მე ვერ დავუკარგებ, თქვენ შეგიძლიათ გააჟღეროთ ეს დაი რა. ეს ძირითადად ეხლა ეს არც ადრე აფიცხებდნენ ხოლმე დაირას ცეცხლზე. რო უფრო ესეთი ხმა ხო, მაგრამ ეს თუ გააფიცხე უფრო დიდი ხმა რა, ჩემ მე რო დავწნაური ხა თქვენ რო დაელაპარაკეთ ეკომიცა. კი, და ადრე მომღერლები აი ესე დაიჭერდნენ და აი აქ რომ ღეროდნენ ძალიან როგორც მიკროფონი. ხო არა, ეხლა რუსებ იგივე შეიცვალა ხმა. ეხოს ქმნის ეგ და მომღერლები აქ მღეროდნენ. დაირასთან. ხო და ეხლა ეს რატო არ უნდა განვითარდეს საქართველოში? ხო და ეხლა რა იდეა მომივიდა რა და მინდა აქედან უთხრა რომ შეიქმნას ჯერ თავიდან სკოლა, რომ ისწავლონ ამ ინსტრუმენტებზე დაკვრა და მე რომ გაკეთეს ქართული ეთნო ინსტრუმენტების ხალხური ორკესტრი.
მაგრამ თუ არ ეკნათ ჯგუფებს და კულტურის სახლებს და მუსიკალური იმათ რომ მიეჩვივნონ ახალგაზრდები ამას ვიძახი სწორედ რომ ჯერ რომ შეისწავლონ რა თქმა უნდა რომ შეისწავლონ მე რეკეთდება ეს ორკესტრი ხო? ხო, ეხლა დაირა, ნახე როგორია, არის ირანული წარმოშობა იქაური აქვს, მაგრამ მათი არის ზინზილაკებით. ჟღარუნობს. ქართულს ეგარ ხონდა. ჩვენი არის სუფთა ის ჟღერა, დაუკაროთ და ერთად დაუკრათ. ზედმეტი დამატებული ბგერები არა აქვს იმას. პროფესიონალი არა ვარ, იმიტომ რომ ყველა საკრავზე ცოტა რაღაცებს ვაკეთებ, იმიტომ რომ ხო, მაგრამ პროფესიონალები უკვე ამას ისე უკრავენ, აერში აბზრიალებენ. რომელი ანსამბლია, რომელიც ასე თუ ისე შედარებით უფრო მეტად იცის ეს ინსტრუმენტები? არ უკრავენ. არ არის, ხო? ეხლა აზერბაიჯანში არის 19 თუ 25 სახელმწიფო დონის ხალხურ საკრავთა ორკესტრი. საქართველოში ერთი არის. ხო და ეხლა ვინა ვარ ჩვენ ეხლა? არა, ძალიან გულით. არავინაც არა. აბა ამას უნდა სახელმწიფოდან დახმარება, მაგრამ დაგვეხმარებიან. უკვე თქვენზია ეხლა. აი მიმართა რომ ჯერ არავისთან არ მისულვარ გადაცემაში, იმიტომ რომ რა ვიცი, რაღაცნაირად მეთქი გავაკეთებ ყველაფერს, რომ დავტოვებ და დავბერდები, მე მოვიდნენ ნახონ, მაგრამ თქვენ იმხელა პატივსაცემ და ხალხს ისე უყვარხარ და თქვენი მადლობა დიდი. თქვენი ხმა რო გავიგე, მეთქი როგორ უნდა უთხრა უარი ასეთ ადამიანს ისა და მოვედა, კარგია რომ ეს გადაცემა გაკეთდა. და ჩვენ მემსახურებით პირველი საზოგადოებრივის და ჩვენი გადაცემაც სწორედ ქართულ საქმეს. და მნიშვნელოვანია რომ აი ხა აქ რო გაჟღერდება კიდევ ერთხელ მიმართავ მე ყველა იმ ადამიანს ვისაც საქართველოს კულტურის განვითარება და ჩვენი საგანძური შენახვა ინტერესებს დაუდგეთ ამ ადამიანს გვერდზე იმიტომ ის აკეთებს ქართულ საქმეს ეს რა ინსტრუმენტია ბუკი საბრძოლო საკრავი რომელიც სასიგნალო იყო სვანური წარმოშობისა ეს საკრავი მებუკეები მტერი რო შემოგვესეოდა თავის ხო არის მებუკე აქედან გამომდინარეა ეს ჩაულებრივად ჟღერს ისეთი ხმა აქვს რომ მაგრამ უკვე 10 კაცი რო დააგვირა 100 კილომეტრზე გადიოდა ამის ხმა შეგიძლიათ რომ აი მე ავიცი ვისაც შეულიან რომ როგორც ტრუბის ვარიანტია რა ტუჩებით ისე უნდა ჯონი უნდა ხო როგორ ეს უნდა ჩაბერო დიახ ვარ როგორც ტრუბაზე რო ბერა ძალიან დიდი ხმა არა ნუ ეს ომში ალბათ ესეც ხარ საბრძოლო საკრავი იყო საუბრობდნენ თავშიც საყვირი ეხლა მტერი რო შემოგვესეოდა ამით ამცნობდნენ დაუშვათ მოდიოდა ხმა თელავამდე საზღვარზე რო წამოვიდნენ მე იქიდან მოდიოდა დაუშვათ თბილისამდე 10 მებუკე იყო და ისა სამხელა საყვირები ხო ბუკი დაკრა გამოშვარო არ ხო სხვადასხვა ჩაზახილებით იყო რადონის შემოსევა და რანაირია ესე იგი ნიშანს მთხრობელი იყო ამბის რა ამბის მთხრობელი როგორც აი ზარები რო შემორეკავენ და რატო რეკავენ ასეთ ზარს ხო და ეხლა მორზეს ამბანივით იყო მოკლედ რა ყველანაირი ყველა ხმოვან ნიშანს ჰქონდა თავის აზრზე ეხლა იტალიელების ბუქს აქ წინ ლითონი ჩადგა ამას ერთი ნოტი აქვს ხო თუ როგორ აი ნოცხო ვერ შეცვლი ამას 3-4-ს ჩაბერის სიძლიერის მიხედვით ნოტი იცვლება კი როგორც ტრუბაზე რო უკრავდნენ ხომ ძველად პიონერები და ისინი რო იყვნენ აი იქაც ეს სტილისა და ეს არის სულხისა არც ერთს არ გააჩნია ლითონით იყო სულხისა
ხისგან იმიტომ დავამზადე რომ და აი სვანური ხისა ახლა მუზეუმშიც ლითონია ჩადგმული რომ ისტორიულად ჩვენ ვასწრებთ იმიტომ რომ ჯერ ხემუშავდებოდა მერე დაიწყეს ლითონის დამუშავება რა თქმა უნდა ხო და ჩვენ გვაქვს ხისა ისტორიულად ესე იგი წინ ვართ ჩვენ უღრმესი მადლობა მინდა გითხრათ აი იმ საქმისთვის რასაც თქვენ ქვეყნისთვის აკეთებთ და კიდევ ერთხელ მიმართავ იმ ადამიანებს ვისთვისაც საქართველოს ისტორია და საქართველოს დღევანდელი გუშინდელი და ხვალინდელი დღე მნიშვნელოვანია რომ ამ ადამიანს დაუდგეთ გვერდზე ლუკრი კელაპტრიშვილი იყო ჩვენი სტუმარი რომელიც აკეთებს ქართულ საქმეს მადლობა იმ უდიდესი საქმისთვის და ჩვენ კიდევ დაგიბრუნდებით და უფრო დეტალურად ცალკე შესწავლა ჭირდება ამას ეს იყო გაცნობა და მე უდნავ ნასწავლად კიდევ უფრო ღრმად მოგიყვებით თუ რა ხდება ამ ადამიანის ნამოღვაწარში ასე რომ უღრმესი მადლობა რომ გვიყურეთ დიდი მადლობა რომ მობრძანდით და დიდი მადლობა იმ საოცარი საქმისთვის რასაც აკეთებთ მომავალ შეხვედრამდე მადლობა